მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი თემა: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. ანუ რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. თან შევეხები ამ პერიოდების დამახასიათებელ ნეგატიურ და პოზიტიურ მოვლენებს. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. ისიგი შეგახსენებთ ჩვენი საუბრის თემას: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდს გადიხართ ახლა და რა პერიოდს გაივლით. პირველი: რა პერიოდი გაგივლიათ? ანუ წარსული. რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით? პირველი. ეს არის პირველი ვარიანტი. რა პერიოდი გაგივლიათ? აბა ნახოთ. რა პერიოდი გაგივლიათ? პერიოდი წარმატების, ფინანსური შემოსავლების, მშვენივრად და კარგად გრძნობდი თავს ფინანსურად, შეიძლება ითქვას, აი ყოველ მხრივ, ყველა მიმართულებით, გზა იყო ხსნილი თქვენს ცხოვრებაში. და რა მოხდა შემდეგ? რა პერიოდს გადიხართ? ანუ მე ხომ მაინტერესებს გარდამავალი პერიოდი, როგორ გადახვედით შემდეგ, აი ამ ეხლანდელ პერიოდში. აბა ნახოთ, რა დგას შუაში, როგორც ხიდი მაგავშირებელი. წარმატებული ცხოვრება, ისევ წარმატება. და ვნახოთ შემდეგ ეხლანდელი დრო. ეხლანდელი. ეხლა უკვე აღარ იცით როგორ მოიქცეთ. რაღაც გაურკვევლობაში ხართ. და რა იყო ამისი მიზეზი? აბა ვნახოთ. პირად ცხოვრებაში. პირადი ცხოვრება მაინტერესებს. პირადი ცხოვრება. პირადი ცხოვრება არის თქვენგან მამაკაცი მიდის, თქვენი პარტნიორი. და მასზე მხოლოდ გაქვთ მოგონება ძალიან კარგი და გენატრებად. აგრეთვე ეხლა ნახავთ კარიერული წარმატება, როგორ არის ეხლანდელ. ეხლა კარიერული წარმატება ეხლა არის დასრულებული ამ ეტაპზე. და ნახოთ აბა შემდეგ მომავალი პერიოდი როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში. იცით რა, კარიერული წარმატება დაღმავალ გზაზია, გესმით? აი აქ ხო იყო აღმავალი, ხო, წინა პერიოდში. ეხლა არის დაღმავალი პერიოდი. ეხლა ვნახოთ მომავალი. მომავალი პერიოდი როგორი გექნებათ თქვენ? მომავალი პერიოდი. აქ არის სიტუაცია, ცოტა არასასურველი სიტუაცია, დამზიმებული სიტუაცია. შეიძლება ითქვას, ან კიდევ მეორე ახსნაც აქვს ამას, მამაკაცთან არის დაკავშირებული ეს სიტუაცია, მამაკაცთან, რომელიც ძალიან ცივად გას თქვენს მიმართ. მოდით კარგით, აბა თქვენ შემდეგ პერიოდში, აბა როგორ, რა პოზიციაზე გახართ თქვენ? თქვენ გაქვთ შინაგანი რაღაცნაირი
ბუნებრივი სიბრძნე და სამყაროსთან თანადგომაც იცით, როგორ უნდა და როგორ არის საჭირო. შეიძლება ეკლესიური ბრძანდებით, შეიძლება მედიტაციებით ამყარებთ სამყაროსთან ურთიერთობას. ყოველ შემთხვევაში, აი ეს თქვენ გაძლიერებთ. მომგესმით, ეს გაძლიერებთ თქვენ. და ესე იგი, გამოსავალი, მე ისა შემდეგ პერიოდში, თქვენი გამოსავალი შემდეგ პერიოდში რაღაცა სიძლიერეს, რაღაცა ძალას იძენთ თქვენ, რაღაც ისეთი, იცით, აი ეს ეხლანდელი გამოცდილება, რასაც ეხლა გადიხართ, ეხლა პერიოდს, ხო? აი არც ისე დალხენილი ცხოვრება არ გაქვთ თქვენ ეხლა. აი ეს პერიოდი თქვენ მოგცემთ რაღაცა სიბრძნეს, რაღაცა გამოცდილებას და შეგძენთ ჭკუას, ასე ვთქვათ. და აი ეს თქვენი გამოცდილება ისე გაგაძლიერებთ და ვნახოთ, აბა, თქვენი პირადი ცხოვრება მაინტერესებს ეხლა როგორ განვითარდება. თქვენი პირადი ცხოვრება ასე არის, რომ თქვენ იქნებით წამყვანი ამ ურთიერთობაში, რომელიც იქნება თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, ვინც იქნება. თქვენ იქნებით ლიდერი ამ ურთიერთობაში და უფრო ძლიერი მხარე, ასე ვთქვათ. ხოლო მამაკაცი იცით როგორია, აი ფიზიკურ დონეზე სულიერებას ვერ შეგივსებთ. იმიტომ რომ თქვენ უფრო მაღალ დონეზე დგახართ სულიერებით. მასთან შედარებით, მისთვის ცოტა უცხოა სულიერება, ის უფრო ფიზიკურ მხარეებს აქცევს, ყურადღებას, აი სექსუალურ დაკმაყოფილებას და ასე შემდეგ, ხო, ხვდებით. ხო, აბა, ну, ეხლა ძალიან შორს ნუ წახვალთ, ნუ წავალთ, იმიტომ რომ შეკითხები არ დაილევა. ხო, აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი, უფრო მეტი შეკითხების დასმა. თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის პროცესში და ეს მოხდება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციების საშუალებით, ონლაინში, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. შეგახსენებთ ჩემ ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ ან მომწერეთ, დავნიშნოთ დრო და მოახდინოთ ესეთი პერსონალურად ტაროს გაშლა. ესეთი მომსახურება არის ფასიანი და მეტ ინფორმაციისთვის დამიკავშირდით. ხო, ეხლა მეორე ვარიანტი. გავშალეთ პირველი ვარიანტი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. ეხლა ვშლით მეორე ვარიანტს და ვნახოთ, აბა, რა პერიოდი გაგივლიათ. ბაი, დავდებ სამ კარტს ერთად. მეორე, რა პერიოდს გადიხართ ეხლა? და მესამე, რა პერიოდს გაივლით? პირველი, რა პერიოდი გაგივლიათ? თქვენ არც ისეთი 7 წარსული არ ქონიათ. აქ ჩანს იმედგაცრუებული ქორწინება და ამ ქორწინებას თქვენ როიტყვიან ხელოვნურად, აი ძალით, თითქოს გინდოდათ რომ ყოფილიყო, შეგენარჩუნებინათ ეს ქორწინება, მაგრამ არ გამოვიდა, ჩემო გარკვეულ არ გამოვიდა. ეს არის თქვენი წარსული. შემდეგ ეხლანდელი დრო. ეხლა ნახეთ რა ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში და ძალიან ფრთხილად იყავით. აქ ჩანს ვნებები, უკიდეგანო როიტყვიან და თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში, მაგრამ ფრთხილად იყავით, ან შეიძლება უკვე დასრულდა ეს თქვენი ურთიერთობა, ან რაღაც ძალიან ისეთი არასასურველი დასასრული აქვს. და თქვენი შემდეგი პერიოდი, ანუ მომავალი, როგორი იქნება თქვენი შემდეგი პერიოდი? თქვენი შემდეგი პერიოდი, ჩემო კარგო, იქნება ასეთ სრულად დამსახურებულად თქვენ ღებულობთ ბედნიერებას, წარმატებას, მაგრამ
მაგრამ ხომ გეუბნებით, აი ყოველივე ამის შემდეგ. Და ეს არ არის ერთი და ორი კვირის ამბავი. Რაღაცა პერიოდი გაივლის. ხო გესმით? აი სადღაც რამდენიმე თვე აი რაღაცა უფრო ზამთრის პერიოდი ჩანს აი ასეთი. Და თქვენ ჩანხართ რო იყვნენ ლიდერი აი ამ მომავალ პერიოდში, მომავალში გესმით? აი ძლიერი ფიგურა როგორც ასეთი. Და რაღაცა ძალა გაქვთ თქვენ ისეთი რომ შეგიძლიათ აიწყოთ ხელახლა კარგი პირადი ცხოვრება, კარიერული წარმატება და ასე შემდეგ. აქ ჩანს თქვენი პირად ცხოვრებაში ლამაზი ურთიერთობა, რომელსაც კიდევ გეუნებით, ეს უცბად არ მოდის. უცბად არ მოდის. ხო, მინდა ხაზი გაუსვა კიდე იცით რას, თქვენს მაგიურ მიზიდულობას, ქალურ მიზიდულობას თქვენ გაქვთ აი რაღაცა ხიბლი, რაღაცა ხიბლი, რომელსაც ვერც ქალი და ვერც მამაკაცი აი ესე უყურადღებოდ ვერ გაატარებს, ასე ვთქვათ, და მითუმეტეს მამაკაცი. აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა მამაკაცთან, თუმცა აქ პერსპექტივას ვერ ვხედავ მე, რაც უფრო პერსონალური გაშლის თემაა. და მოდით გთავაზობთ პერსონალურ გაშლას და იქ უფრო მეტი შეკითხვები იქნება თქვენი მხრიდანაც და ჩემი მხრიდანაც დასმული და უფრო მეტი დროც დაეთმობა. ეს არის უბრალოდ საჯარო გაშლა და ეს ზოგადად ინფორმაციას გაწვდით. ეს არის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი და საუბრობთ ჩვენ ასე თემაზე, თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. ჩვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდი გაგივლიათ უფრო სწორად, წარსული, ანუ წარსულზე საუბრობთ. რა პერიოდი გაგივლიათ? მეორე. რა პერიოდს გადიხართ ახლა? ანუ აწმყო. და მომავალი. პირველ წარსული. წარსულში ჩანს ასევე თქვენი რეტვენ და დარღვეული თქვენი პირადი ცხოვრება. მამაკაც თქვენ უნდოდით. რაღაც გულისწყვეტა გაყვა თქვენგან, იცით? გულისწყვეტა ამ დანგრეულ ამ დარღვეულ ურთიერთობაზე. მაგრამ შემდეგ ჩანს რაღაცა ღვთის მადლი მოდის თქვენზე. და გადავდივართ უკვე ახალ პერიოდზე, მაგრამ ახალ პერიოდში ჩანს თქვენ სპირად ცხოვრებაში მამაკაცი, ასევე არასერიოზული, რო იტყვიან წარსულშიც არ გაგიმართლათ, თუმცა წარსულში თქვენი მიზეზით მოხდა ამ ურთიერთობის რღვევა, რასაც ვერ ვიტყვი ეხლანდელ დროს. ეხლანდელ პერიოდში ურთიერთობის რღვევა და დაძაბვა ხდება მამაკაცის მხრიდან. ეს თითქოს ერთგვარი რევანშია სამყაროდან აი ესე დაშრებული, რომ რაც თქვენ გაუკეთეთ აი ამ წარსულში მამაკაც, იმას ის უსიამოვნება ხდებათ თქვენ მამაკაცის მხრიდან. და იგივეს განიცდით. ანუ ეხლა პერიოდში სიყვარულისგან დაცლილი ურთიერთობა, რაღაც გართობა მამაკაცის მხრიდან, რომელიც არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას და მამაკაცის მხრიდან ასევე არასასურველი ინფორმაციები, რაც უკვე აი ამ ურთიერთობის ბოლო ეტაპია. შემდეგ მომავალი ვნახოთ აბა, მომავალი როგორი გაქვთ? აი მინდა გითხრათ შემოკარგო, აი ხო წარსულიც გავშალეთ, ეხლანდელიც და მომავალიც, ხო? მიუხედავად აი ამ ყველაფრისა თქვენ ვერ იღებთ თქვენთვის სასარგებლო გამოცდილებას აი ამ ყველაფრიდან.
ვერა და ვერ იღებთ. Да, харт титкмис упалсы миндобили, ро ра беднирбас გამოგიგზავნით ბედი. დამიჯერეთ შემოკარგო ბედნიერებას ქვნით ჩვენ თვითონ, გესმით? ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი ჭკუით და ჩვენი გონებით. თქვენ გიჭირთ რაღაც აი ამ განსაცდელებიდან და ამ ცხოვრებისეული გაკვეთილებიდან რაღაც თქვენთვის სასარგებლოს გამოტანა. ამაზე ჯობს დაფიქრება. ხო, შემდეგ მომავალში ჩანს, რომ ესე იგი თქვენ გადიხართ აი ამ კონფლიქტური ზონიდან, ესე იგი ეხლანდელი აი ამ პირადი ცხოვრებიდან, რომელიც ძალიან დაძაბული გაქვთ, გადიხართ ამ კონფლიქტური ზონიდან. Და რაღაც ისეთი ისა გაქვთ, რა ქვია, ილუზიები გაქვთ შექმნილი. ილუზიებში ცხოვრობთ, გესმით? ილუზიებში, რომ იქნება რაღაცა კარგი, რაღაცა მოხდება, რაღაც უკეთესი მოხდება და შეიძლება ითქვას ამ ილუზიებში და აი ამ ოცნებებში ათენებთ და აღამებთ და ფიქრობთ, რომ აი წარსულში არ გამიმართლა, ცოტა ხნის წინ არ გამიმართლა და აი ეხლა გამიმართლებს. ესე არ არის შემოკარგო. თუ თქვენ ჭკუას არ ისწავლით, არც ახლა არ გაგიმართლებთ, არც მომავალში. უბრალოდ უნდა შეიძინოთ ჭკუა ყოველი განსაცდელიდან. ეს გამოცდილება და ეს განსაცდელი არის თქვენთვის აღჭურვილობა. თქვენ შეიარაღდებით, გესმით, რომ არავინ აღარ მოგატყუებთ, არავინ აღარ დაგჩაგრავთ, არავინ აღარ გაგაცურებთ ცხოვრებაში თავის ინტერესების მიხედვით და ასე შემდეგ და იქნებით ფრთხილად და შეიარაღებული. ხო, უფრო მეტი შეკითხვებისთვის გთავაზობ პერსონალურად ტაროს გაშლას. ეს იყო მესამე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. აი ესე დავასრულეთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. განვიხილეთ. ესე იგი წარსული, რა პერიოდი გაგივლიათ? აწმყო, რა პერიოდს გადიხართ ახლა და მომავალი, რა პერიოდს გაივლით. ტარო გაიშალა სამ ვარიანტად. მოწონების შემთხვევაში, თუ თქვენ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ. რაც ტაროსთვის აუცილებელია და ტაროს არხის წარმატებულად განვითარებისთვის. Да, агретве გთავაზობთ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. პერსონალურად გაშლა, პერსონალურად ტაროს გაშლა, სადაც თქვენ შეგეძლება თქვენ მოგეცემათ საშუალება, რამდენი შეკითხვაც გინდათ, რამდენი შეკითხვაც მოგივათ თავში, აი ეს შეკითხვები დასვათ ტაროსთან და მიიღოთ თქვენთვის სასარგებლო ინფორმაცია. ხო, ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი აი ესეთი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.